როგორ იყო გზა იუნკერობამდე? პატაობიდან მომინდოდა ყოფილიყავი სამხედრო და სკოლის პერიოდშიც კი ვოცნებობდი რომ წავსულიყავი კადეტთა ლიცეუმში, მაგრამ სამწუხაროდ სხვანაირად გადავწყვიტე და გამგზავრე საზღვარგარეთ სასწავლებლად 3 წელი, მაგრამ 3 წლის შემდეგ მივხვდი რომ ეს ჩემი არ იყო და დაბრუნდი საქართველოს, ჩავარე ეროვნული თავდაცვის აკადემიაში და არ ნანობ ამ საქციელს ნამდვილად. ძალიან მიხარია რომ აქ ვარ და მე ვგრძნობ რომ იქ ვარ სადაც უნდა ვიყო და რავი, ძნელი იყო ემზადებოდი ფიზიკურადაც და ფსიქოლოგიურადაც. ვიცოდი რომ აქ ბევრი სიძნელე იქნებოდა, მაგრამ საბოლოოდ გავიარეთ ყველა სიძნელე და უკვე იუნკერები ვართ. ეს მართლა ძალიან დიდი ბედნიერებაა ჩემთვის. ბისიტი ეს იყო. ესე იგი ბისიტი ძალიან ბევრი ადამიანი მელაპარაკებოდა თუ როგორი იქნებოდა ბისიტი, თუ რა გველის და როგორ რაღაცებს უნდა ველოდოთ, მაგრამ საერთოდ სხვანაირი რაღაცა იყო. ანუ ყველა მეუბნებოდა რომ ფიზიკურად უნდა იყოს ძლიერი, რომ უნდა მოემზადო, მაგრამ მე მივხვდი ერთ რამეს, რომ ფიზიკურობას უფრო მეტად ფსიქოლოგიურად უნდა იყოს ძლიერი, უნდა გაუძლო იმ წნეხს, რომელიც ყოველდღიურობაა შენი. და ეს ღამით განგაშები და სიცივეში, წყალში, ტალახში ხოხი, აი ეს ყველაფერი არის ფსიქოლოგიური წნეხი. ფიზიკურად თითქმის შეუძლებელია ასეთ რაღაცას რო გაუძლო. ფიზიკურად ყველა იღლება, ყველა ხელს უშვებს, უკვე აღარავის აღარ აქვს ძალა რო განაგრძოს, მაგრამ თუ ფსიქოლოგიურად შეგძლია, თუ ფსიქოლოგიური ძალა გაგაჩნია ამისა, შენ მიხვალ ბოლომდე და გააკეთებ ისაც გინდა. ძნელი იყო, მაგრამ იგივეს რო აი ფსიქოლოგიურად მზად ვიყავი და ეს ჩემი ოცნება რო იყო, აი ამან დამეხმარა რომ ბოლომდე მისულიყავი. ყველა ზრთული იყო მესამე დღე. ანუ ზოგიერთ შეიძლება გავკვირდეს რომ მესამე დღე ახალი დაწყებული გა каранტინი, რა უნდა გაგიჭირდეს, მაგრამ აი მესამე ღამე იყო უფრო სწორად და იყო განგაში. კიდევ მესამე, ანუ მესამე ღამე, მესამე ღამე, ყოველ ღამე განგაშები ქონდა და ანუ აზიდვის პოზიციაზე ვდგავართ და ეს უკვე მესამე ღამეა რომ ნორმალურად არ მძინავს და სისხლი იწნევა ყველაფერი, აი თავში მაწყობა, ეს თვალები გამისიდა და უგრძნობ რომ უკვე აღარ შემიძლია და სადაცა უკვე ზღვარზე ვარ და პირველი ერთ-ერთმა სერჟანტმა, რომელიც ჩვენ კარანტინის განმავლობაში ჩვენს გვერდით იყო, თქვა დაუვიწყა ჩემთვის სიტყვები რომ ყველაფერაც იწყება ადრე თუ გიმ თავდება. ამან გამოიწვია ჩემში რაღაც ფიქრები. კიდევ იმანაც რომ როდესაც დავფიქრდი რომ დედაჩემი სამხედროა და ამანაც კარანტინი გაიარა და ყველა ჩემს მსოფლიოს ჯახში მისავს ყველა სამხედროა, ყველა საქს გავიდი კარანტინი და ნუ თუ მე როგორ უნდა გაუძლო, ამდენმა ხალხმა გაუძლო და მე რომ უნდა გაუძლო და აი ამ мотиваციით, აი ამ ფიქრებით ეს ყველაზე ძნელი მომენტი მესამე დღე რაღაცნაირად გადავიტანე და შემდეგ უკვე ეს ფიქრები თან დამყვებოდა ყოლონაბიზზე და უკვე შედარებით უფრო ადვილი იყო. რომარა აკადემია. არ ვიცი ხძნე ძნელი კითხვაა, იმიტომ რომ ან როგორც თქვი ეს იყო ჩემი ბავშვობის ოცნება, რომ გავხდარიყავი სამხედრო, გავხდარიყავი ოფიცერი. და პატარაობიდან მოგოცნებობდი ამაზე, დაწყებული იმ პატარა ბავშვის ფიქრებზე, ფილმებს რო უყურებს და ეს ავტომატებით რო დახტიან ოფიცრები და ძალიან საინტერესო რო არის და დამთავრებული უკვე შეგნებულ ასაკში, როდესაც ფიქრობდი თუ რამდენად მნიშვნელოვანია ემსახურო შენს ქვეყანას, რამდენად მნიშვნელოვანი იყო განათლებული და კარგი ოფიცერი. რომ არა აკადემია, შესაძლებელია საქართველოში აღარც დაბრუნებულიყავი, შესაძლებელია საერთოდ სხვა ცხოვრებით მე ცხოვრა. არ ვიცი, ანუ რომ არა აკადემია, ალბათ მართლა ყველაფერი განსხვავებული იქნებოდა, სხვანაირად იქნებოდა.